ეს ეპიზოდები რომ მოწყობთ ამ ერთად გადაცემა ჩემი ციგნის ფარგლებში თავზეთ კონკურსი. ჩვენ დღემდე გადაცემის ობიექტი არის ეკონომიკის კონფაუჩი. და სწორედ ამ ციგნის თავზე როგორც კონკურსის მოდის და ჩვენ საკონკურსო შეკითხვა იქნება ასეთი. 1972 წელს პოტენციალურმა გადაგა ფილმი რომის სცენარის ავტორი თავად ავტორთან ინტერვიუებს და ჩვენ ხოლმე დაგვასახელოთ რა ეწოდება ამ ფილმს. მათი პირველი თქმა.